ვისაუბროთ გლუტენის ცნობიერებაზე. ყვების ობიექტებში, მაღაზიებში და აფთიაქებშიც კი შემხვედრია კონსულტანტები, რომლებსაც წარმოდგენა არ აქვთ რა არის გლუტენი. ერთხელ ნაყინზე ვიკითხე ეს ნაყინი გლუტენს თუ შეიცავს თქო და კონსულტანტი ძალიან ცივი სახით მეკითხება გლუტენი რომელი რძეო? შემდეგ აფთიაქში შევედი, სახის კრემი მინდოდა და მეთქი ბარემ უგლუტენოს ვიყიდი თქო და კონსულტანტს ვეკითხები ეს კრემი გლუტენს თუ შეიცავს თქო და აფთიაქის კონსულტანტი დაახლოებით 20 წუთის განმავლობაში მიხსნიდა, რომ ეს კონკრეტული კრემი არ შეიცავდა კონსერვანტებს. მოკლედ, სულ თითზე ჩამოსათვლილი ობიექტებია, სადაც ზედმიწევნით კარგად იციან რას ნიშნავს გლუტენი. კითხვას რომ დასვამ, ადეკვატურ პასუხს გცემენ. ხო და რა გახდა ერთი კარგი ტრენინგი? კონკრეტულად გლუტენზე კი არა, ზოგადად ალერგენებზე. ვითომც არაფერი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია. აი იმ ადამიანებს, ვისაც ცელიაკია გვაქვს, ან იმ ადამიანებს, ვისაც გლუტენი სხვადასხვა მიზეზის გამო აქვთ შეზღუდული, ისედაც მწირი რაციონი გვაქვს. და ამ დროს შეიძლება პროდუქტი გვეჭმევა და კონსულტანტმა სრულებითაც არ იცის ეს. ხო ძალიან სევდიანია, არა? აჩვენე ლიმონი. ხო და აი ამ ლიმონს რაღაც ჭირს. და თუ იცით რა სჭირს და როგორ გამოვასწორო, დამიკომენტარეთ.